მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ბოლოდღების განმავლობაში ჰაერის ტემპერატურა მკვეთრად იმატა, რამაც გავლენა მოახდინა ადამიანების სამუშაო გარემოზე, ქუჩაში გადაადგილებაზე და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ, როგორ უნდა დავიცვათ თავი მაღალი ტემპერატურისგან, ჩვენს პირდაპირ ეთერში რჩევებს მივიღებთ ექიმი ეპიდემიოლოგისგან, ქალბატონი ქეთევან ჯინჭველაძისგან, რომელიც ახლა ჩვენი სტუდიაში ბრძანდება. მოგესალმებით, ქალბატონო ქეთევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისა. რამდენიმე დღის წინ ჯანდაცვის სამინისტრომ ასე ვთქვათ რეკომენდაციები კი გაავრცელა მოსახლეობისთვის მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებით. მოდი ჩვენ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ და დეტალურად მივიცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რჩევები თუ როგორ უნდა მოიქცნენ ამ პერიოდში. ქალბატონო ქეთევან, პირველ რიგში რომ გვითხრათ, ზოგადი რჩევები რომ მოგვცეთ თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი მაღალი ტემპერატურისაგან. ქალბატონო ლუბა, მოგესალმებით თქვენ და თქვენს მსმენელს, მადლობას გიწუნით მოწვევისათვის და ვისაუბრებთ იმ საკითხებზე ახლა, რომელიც ჩვენმა მოსახლეობა მოდით განიცის, ვინაიდან ჩვენ სამხრეთის ქვეყანა ვართ, კიდევ უფრო მეტი, უკიდურესად სამხრეთია მოგახსენებათ მესხეთ ჯავახეთი და აქ ყოველთვის იცოდა მოსახლეობამ თუ როგორ უნდა დაეცვა თავი ტრადიციული ხალხური მეთოდებით და რაც არ უნდა დიდი აღმოჩენები მოხდეს მეცნიერებაში, ტრადიციული ხალხური მეთოდები, მათი გამოცდილება ყოველთვის გასათვალისწინებელია. რა შეიძლება აი ამ რეკომენდაციებს, რომელსაც გვაძლევს ჯანმრთელობის სამინისტრო სიცხესთან, მომადებულ სიცხესთან დაკავშირებით, გამოწვეულია იმით, რომ ამ საჭიროება გამოწვეულია იმით, რომ ურბანიზაციის პრობლემებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, არის დიდი ქალაქები, უაერო სივრცეები, რომლებიც ძალიან ნაკლებად ნიავდება, გრილდება, მაღალსართულიანი კორპუსების ადამიანებს ძალიან უჭირთ შეინარჩუნონ ოპტიმალური გარემო. ამიტომ თვლის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი, რომ ასეთი რეკომენდაციები გასცეს მოსახლეობის მიმართ. ანუ მინიმალურად მოხდეს ზარალი გავლენის. ძირითადად აი რა ტემპერატურა ყველაზე ასე ვთქვათ საშიში და საფრთხილო, რაზეც ჩვენ თავი უნდა დავიცვათ? რამდენი გრადუსი გულისხმობს ადამიანის ზოგადად ითხოვს კომფორტს და ეს კომფორტული გარემო არის 24-32 გრადუსი მისთვის. 32 გრადუსის ზემოთ მისთვის არაკომფორტულია უკვე სიცხე, ზედმეტია და მისი ჯანმრთელობისათვის და მითუმეტეს 40 რაც ბოლო დღეების განმავლობაში იყო განუცხადებელი საქართველოს მასშტაბით. დიახ, მაგრამ მე კიდევ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ სამხრეთის ქვეყანა ვართ და არსებობენ კიდევ უფრო მეტად, ჩვენზე მეტად სამხრეთის ქვეყნები, რომლებიც ძალიან კარგად ვითარდებიან, შრომობენ, იზრდებიან, სწორედ იმიტომ, რომ იციან როგორ იცხოვრონ აი ამ ტემპერატურის პირობებში. დიახ. სწორედ როგორ გააკეთონ? დღეს რა მონაკვეთში უნდა დავიცვათ თავი მზისაგან, არ უნდა გავიდეთ მზეში? ყველაზე ასე ვთქვათ საშიში თუ სას არის ყველა რა, რომელი საათებია? რა თქმა უნდა 12 საათიდან 4 საათამდე ეს არის ის პერიოდი, როდესაც წითელი გამოსხივება მაქსიმალურია და ძალიან უნდა ვერიდოთ იმისათვის, რომ არ გადავცხელდეთ, ასე ვთქვათ, არ გამოშრეთ და არ შეგვექმნეს ამისგან დამინვითარებული პრობლემები. ზოგადი სიმპტომების შესახებაც რომ გითხრათ, ქალბატონო ქეთევან, აი რა სიმპტომებით ხასიათდება ასე ვთქვათ ნუზის გავლენა ადამიანის ორგანიზმზე და როგორ ვიგრძნობთ ჩვენ, რომ ნუზის გავლენა აუცილებლად ვიგრძნობთ? ეს ასე უცბად არ ხდება, არის წინა პერიოდი, ესეთი მსუბუქი ნიშნები, რომელიც გამოიხატება პირველ რიგში გაძლიერებული წყურვილით, საერთო სისუსტით, დაბრუსხვევით. შეიძლება რაღაცა მომენტში გონების ხანმოკლე კარგვასაც ჰქონდეს ადგილი, ამას სინკოპე ქვია მედიცინის ენას. ამ დროისაც ის დიახ, შრომის, რა თქმა უნდა, შრომის უნარიანობის დაქვეითება. აი როგორ რარითი უნდა დაახმაროთ ადამიანს, რა თქმა უნდა, უნდა გადავიყვანოთ მაქსიმალურად გრილ ადგილას ჩრდილში, შემოულაკოთ ცივი საგნები გარშემო, ის იქნება ყინული, ცივ წყალში დაასვლებული პირსახოცი თუ ასე შემდეგ.
თუ გულის წასვლას ან ძლიერ საერთოს ისუსტას აქვს და ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ფეხების ზემოთ აწევით და ეს არის ძალიან კარგი პირველადი დახმარება ასეთი ადამიანისათვის. შემდეგ ახლა თუ განვითარდა კუნთების ტკივილი, ზოგადი კიდე სიმპტომები აი ესეთი პირველი დახმარების შემდეგ, რომელიც არ მოიხსნა, რა თქმა უნდა უკვე უნდა მიმართონ სამედიცინო დაწესებულებას. აი ეს პირველადი დახმარება, ახლა თუ ავადმყოფი სიცხისგან შეღონდა და კიდე უფრო მეტ სიცხეშია, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივხედოთ მას, რომ გავაგრილოთ, როგორმე გავაგრილოთ. ეს მაღალი სიცხე ყველაზე მეტად რომელი დაავადების მქონე ადამიანებისთვის არის რთული, აი რომელმა ისეთი ადამიანების თვალისწინ ასე ვთქვათ ეს რჩევები. ეს ბავშვებმა, მოხუცებმა და ქრონიკული დაავადებების მქონე პირებმა უნდა გაითვალისწინონ ეს რჩევები და ისინი ყველაზე ფაქისი ნაწილია ჩვენი მოსახლეობა. მას არჩევებს მისცემ ადამიანებს. ქრონიკული დაავადებების მქონე ადამიანებს რა უნდა გააკეთოს? ყველა ის რჩევა, რაც ეხება ჯანმრთელ ადამიანს, ყველა ის რჩევა, განსაკუთრებული სიფრთხილით შესრულებული. გარდა ამისა, ქრონიკული დაავადებების მქონე პირებს აქვთ მედიკამენტები, რომლებიც სჭირდებათ ყოველწუთიერად, ასე ვთქვათ. აი ამ მედიკამენტების შენახვის წესები არ უნდა დაარღვონ. ეხლა ძალიან ცხელოდი ჯობია გრილ ადგილს, ვინაიდან ვერ მონახავენ. რამდენ გრადუსზე უნდა იყოს? მაცივრის პირობებში, მაცივრის პირობებში 25 გრადუსზე დაბალი და 8 გრადუსის პირობებში. ვებში თუნდაც ჯობია მაცივრის პირობებში შეინახონ მედიკამენტები და ხელმისაწვდომ ადგილას. დიახ, თუ არის შემთხვევები, მაგალითად რომელიმე დაავადების დროს უნიშნავენ მედიკამენტს, თუმცა იმის გამო რომ ძალიან ცხელა, მაღალი სიცხეა, შეიძლება ამ მედიკამენტმა უარყოფითად იმოქმედოს, ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიხსნენ? ეს არის რისკებთან დაკავშირებული პრობლემა. ეს გააჩნია ხო რა არისთვის და როგორ, რა თქმა უნდა, ამ მედიკამენტებით შეიძლება რომ არ მივიღოთ ამ დროს, ჯობია გადავდოთ ცოტა უფრო ოპტიმალური ტემპერატურის პირობებში. აბა მექნის რეკომენდაციით ეს ყველაფერი რა თქმა უნდა. რა შეიძლება ტანის ამოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ალბათ ტანის ამოსის შერჩევა. როგორ უნდა შევარჩიოთ რა ტანის ამოსი უნდა ვატაროთ აი ძალიან მაღალი ტემპერატურის დროს იმისათვის რომ ჩვენ ავიცილოთ ასე ვთქვათ მზის უარყოფითი გავლენა ჩვენს ორგანიზმზე, ქალბატონო ქეთევანი? ამისი დიდი გამოცდილებაც არსებობს სამხრეთის ქვეყნებში და ძალიან კარგად ვიცით რომ შეჯობია ნატურალური ქსოვილის ბამბის ტანის ამოსი ვატაროთ. ეს იყოს ღია ფერის, ვინაიდან ღიაფერი მაქსიმალურად აირეკლავს სინათლის სხივებს მზის გამოსხივებას. არ უნდა გვიჭერდეს ტანის ამოსი, სასურველია თავზე ქუდი ქოლგა, სასურველია მზის სათვალე, სასურველია მზის სათვალესთან კიდე ერთი განცხადება მინდა გავაკეთოთ. მზის სათვალე უნდა იყოს აუცილებლად მინის შუშებით და არა პლასმასის შუშებით, თუ გვინდა რომ მას ან რა გავლენას ახდენს პლასმასის შუშები გაცილებით თუ არესია და ძალიან ცუდ შედეგებს მას თვალებისთვისაც თუ არეს იქნება ისე როგორც ორგანიზმისთვის. თვალებისთვის მომატებული გამოსხივება, კიდე უფრო მომატებული სხივებით შეედინება თვალის ბატურას. ტანის ამოსის ფერებს თუ აქვთ? ღიაფერის ტანის ამოსი, ღიაფერის ტანის ამოსი, რომელიც ნაკლებად შთანთქავს მზის სხივებს. რაც შეეხება სითხის მიღებას, სითხე რა რაოდენობის სითხე უნდა მიიღოს ადამიანმა ამ პერიოდში და ეს მხოლოდ წყალი იგულისხმება სითხეში, ქალბატონო ქეთევანი, თუ სხვა ასე თქვა სხვა სითხეს იგივე თუნდაც გაზიანი თუ სხვა ნატურალურ სასმელებსაც ურჩევთ ხოლმე თქვენს პაციენტებს? როდესაც ლაპარაკია სითხეზე, ყველაზე კარგი არის რომ მივიღოთ წყალი. იმიტომ რომ ჩვენ იცით რომ ჩვენი ორგანიზმის 80% წყლისაგან შედგება და ზუსტადაც ეს წყალი უნდა მივაწოდოთ ორგანიზმის, როდესაც როდესაც წყლის აორთქლების დიდი რისკია ორგანიზმის სხეულიდან. გარდა ამისა ძალიან კარგია ნატურალური აღლად გამოწურული სხილის წვერნები, განსაკუთრებით ბავშვებისათვის. ტკბილი სასმელები, ალკოჰოლი, ყავა არ შედის იმ ჩამონათვალში, რომელიც საჭიროა მივიღოთ სიცხის დროს.
Tambakoze razit, tambakuram denet mavnebelia. Tambako, old to smell mavnebelia. Old to stop elegant, elatrushi mavnebelia, ratmonda, missing mavneblu by his step, so period she, minaitan is minimal, shank body romanzunda, minetos, built of his mushel bit, Damianis organisms, China slupaim, bullet. Ჩეხება ყვებას, ყვებას რა როლი აქვს ამ შემთხვევაში? ქალბატონო, ქეთევან და რას ურჩევთ ხოლმე ხშირად აი მაღალი ტემპერატურის დროს, ცხელი სიცხის დროს? და რა არის ყველაზე ისეთი რეკომენდირებული, რაც უნდა მიირთვას ამ დროს ადამიანმა? Მე ყვებას ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანის ჯანმრთელობისათვის ყოველთვის და განსაკუთრებით წელიწადის ასეთ ცხელ პერიოდში ექიმების რჩევა ასეთია, მოერიდეთ ცილოვან საკვებს, ანუ ისეთს როგორც არის ხორცეული, სოიო, პარკოსნები. დიახ. დიდი რაოდენობით ხილი ბოსტნეული. Дех. А რა შეიძლება დასვენებას მითუმეტეს საფხულის პერიოდია, როდესაც ასე ვთქვათ, არდადეგები იწყება, დასვენების მეტი დრო აქვს. Ра сад урჩევთ ხოლმე ხშირად დასვენებას ამ თუნდაც მაღალი ტემპერატურის დროს, ზღვაზე უფრო ეფექტურია დასვენება თაში, თუ ეს რომელიმე ასე ვთქვათ დაავადების, თუნდაც რომელიმე დაავადების მქონე ადამიანებისთვის ერთადად რა ამ კუთხით რა რჩევებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს? ჩემს ახალგაზრდობაში მშობლებს ჯერ ზღვაზე მივყავდით და შემდეგ თაში. ერთი და იგივე პერიოდში. Და რა რატო ეს რა არის მნიშვნელოვანი და რატო აკეთებენ? ეს არის რაღაცა კლიმატური ზონების ცვლილება, ეს არის ორგანიზმის ადაპტირება ერთი კლიმატური სარტყელიდან მეორე კლიმატურ სარტყელზე. ეს არის ის ძვირფასი ჰაერი, მზე, წყალი, რომელიც ზაფხულის განმავლობაში უნდა მივიღოთ ჯანმრთელობის სახით, რომ გვეყოს ეს ჯანმრთელობა მთელი ზამთრის განმავლობაში. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ მზეზე, სიცხეზე, ახლა ეს გამოგვივიდა, რომ ეს არის ძალიან ცუდი, ღმერთმა დაგვიფაროს მზე. მზეზე სიცხე თავისთავად არ არის ცუდი, თუმცა ძალიან მაღალ ტემპერატურაზე, როგორც ჩვენ ვსაუბრობთ და ბოლო დღეებში იგივე 40 ტემპერატურა, ეს უკვე რა თქმა უნდა ცუდია და ჩვენ სწორედ ამაზე ვამახვილებთ ყურადღებას. Რა თქმა უნდა, რა ჯობია. ზაფხული ყველას უყვარს და ყველას უყვარს. რა ჯობია, დიახ, ультраიასპირსრევებს ზღვის ნაპირზე დაუშვათ 12 საათამდე, არაფერი. ძალიან კარგი. რა შეიძლება სახლის ტემპერატურა, სახლი როგორ უნდა მოვაწყოთ, რა უნდა გავაკეთოთ სახლში, თუნდაც ოფისში, იმისათვის რომ ჩვენ უფრო იოლად გადავიტანოთ ეს ასე ვთქვათ ძლიერი სიცხე და ცხელი პერიოდები და ძალიან საინტერესო თქვენი მოსაზრება ეგრეთ წოდებულ ვენტილატორზე, კონდიციონერზე და ასე შემდეგ, ეს რამდენად კარგია და ეფექტური ჩვენი ჯანმრთელობისათვის ამ მათი გამოყენება? Titrashia sakme ho me minakhaws ojakhebshi აივნებზე აქვთ თერმომეტრი. დიახ. და ზუსტად ძალიან რამდენი გრადუსია გარემოში, მაგრამ ასეთი თერმომეტრების ნაკლებობას ვამჩნევთ ოჯახებში თვითონ. სახლის პირობებში, აი ეს აუცილებელია რომ გქონდეს სახლში, რადგან ვაკონტროლოთ რამდენი გრადუსი გვაქვს თვით შენობაში, სახლში. აი ესე ასეთი მითითება, მოწოდება, რჩება ზაფხულის პირობებში, ესე იგი დღის განმავლობაში 32-35 გრადუსზე მეტი არ უნდა იყოს სახლის პირობებში დღისით, ხოლო 28 გრადუსია ღამე. დიახ. გამიგეთ. აი ასეთ ტემპერატურას რომ მიაღწევს მაჩვენებელი, ჯობია რომ გავაგრილოთ სახლი. Да, გაგრილება რა ფორმით, რა სახით უნდა მოხდეს? გავიწყოთ ძველი ტრადიციული მეთოდებით და დიახ, აი ეს ჩვენი ბებიების, ბაბუების დარაბები, რომლებიც ძალიან ეფექტურად ისავდნენ სახლებს გადაცხელებისაგან და ის ჩვენი სარდაფები, რომლებიც ასე რომ ვთქვათ, საზაფხულო სახლებივით იყო მოწყობილი და ძალიან ეფექტური იყო და ძალიან კარგი იმისთვის, რომ აი ამ შუა დღის გაუსაძლის სიცხეებისაგან დაეღწია ოჯახებს თავი. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ისეთ საკუთარი სახლებია, გამისი მოწყობა დღესაც შეიძლება და ბევრს ასეც აქვს, მაგრამ კორპუსის პირობებში ალბათ ეს გაცნელებულია და უკვე ამათ თავაზობთ
და ძალიან კარგად იცის ასევე მოსახლეობა რა საშუალებებით ჟალუზები არის არაჩვეულებრივი საშუალება იმისათვის, რომ აი ამ დღის პერიოდში დავიცვათ სახლი მზისხივებისაგან, აი ამ ჟალუზებთან ერთად გარდარაბის შემთხვევაში, გარდაჩაბზენების შემთხვევაში კიდე უფრო ეფექტურია ბინის გაგრილება, ვენტილატორი. Ну, вентилятор ეს არ არის ცუდი საშუალება, ნამდვილად აქვს თავისი გვერდითი მოვლენები, გამოშრობა იცის, ამიტომ როდესაც სიხარ ვენტილირები ხო, გაშრობს სიხარი. და იგივე შემთხვევაა კონდიციონერის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში რა ხდება? ვენტილატორი გიბერავს და გაშრობს, ასე რომ ვთქვა, და როდესაც ვენტილატორთან ხარ, ну, წყალი უნდა სვა, თუმცა 35 გრადუსთან მეტი თუა ტემპერატურა, ვენტილატორს აზრი არ აქვს. რაც შეეხება მაცივრის წყალს, თქვენ სითხე წყალი ახსენეთ, როდესაც ძალიან ცხელა მაღალ ტემპერატურაზე მაცივრის წყლის მირთმევა რამდენად სასარგებლოა? რაც გაგვაგრილებს, ყველაფერი კარგია. ანუ თავარია იყოს გამაგრილებელი და წყალს, როგორც თქვენ ახსენეთ, წყალზე უნდა გავაკეთოთ მეტი აქცენტი. ბოსტნეულის ხილის წვენებზე. ბოსტნეულის ხილის წვენებზე. ძალიან კარგი და ბოლოს ჩვენ საეთერო დრო უკვე იწურება ქაბატონო ქეთო. კონდიციონერი იქნება. კი, კონდიციონერზე გვითხარით, გამოგვრჩა და დავასრულოთ უკვე ჩვენი გადაცემა. კონდიციონერის გარეშე მე მგონი არსებობა შეუძლებელია და არაჩვეულებრივი გამოგენება თანამედროვეობის. აგრეთვე მისი სწორი გამოყენება უნდა იცოდეთ, ექსპლუატაცია. მას გაწმენდა სჭირდება დრო და დრო ერთი, მეორეც, ნუ, ფლენი არ უნდა დაჭდე კონდენსაციონერის ქვეშ. რაც უფრო ცუდა დაისახება ჩვენს ორგანიზმზე. და ბოლოს რჩევები რომ მივცეთ ბავშვებს, რომლებსაც ძალიან უყვართ ზაფხული, ბავშვების მშობლებს, რომლებსაც ძალიან უყვართ ზაფხული ხშირად არიან გარეთ და მოხუცებს, მათ რა უნდა გააკეთონ, რა რჩევებს მისცემდით და დავასრულოთ ჩვენი გადაცემაც. ბავშვებისა და მოხუცებისათვის, აი რაც თქვით, განსაკუთრებული არაფერი, აი ესეთი ძალიან ცხელი პერიოდის, დღის ცხელი პერიოდის დროს მოერიდონ უნდა გარეციარულს. აუცილებლად უნდა დაიცვან თავი, შეაფარონ თავი მაქსიმალურად გრილ ადგილს და დიდი რაოდენობით უნდა მიიღონ სითხე. სითხეში გულისხმება წყალი, ბოსტნეულის წვენი, ჩაი, არა ყავა, არა ალკოჰოლი. გამიგეთ ასეთი სახით. ხო, ნაკლები შაქრიანი, ნაკლები მარილიანი და უფრო მეტად ესეთი ჩვეულებრივი წყალი. მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან საინტერესო რჩევებისთვის. ჩვენ ხელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ექიმი ეპიდემიოლოგი ქალბატონი ქეთევან ჯენჭველაძე, რომელმაც ცხელ დღეებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო რჩევები მოგცათ. მე უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენ უკვე მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალი სტუმრით. ნახვამდის.